აი პირველი შეკითხვა ასეთი. ფსალმუნებს ვკითხულობ, მაგრამ ყველა სიტყვას ვერ ვიგებ. ფსალმუნის კითხვა არ შემიწყვეტია. მიუხედავად ამისა, ასე ჩავილი ბოლომდე, რომ ვერ ვიგებ, რა წავიკითხე, რა ვქნა, როგორ მოიქცევ. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ფსალმუნი მართლაც რთულია. ბევრი რთული სიტყვაა იქ. ბევრი რთული, ახლა ზოგი ადგილმდებარეობას აღნიშნავს, ზოგი ძველქართული სიტყვა ისეთია, რომ მართლაც აი ეს ერთი გადაკითხვით ვერ გაიგებ. ხო, ამისთვის პირველ რიგში ის, რომ არ უნდა შეწყვიტოს ადამიანმა, რა თქმა უნდა, ფსალმუნის კითხვა. წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს: ჯობია მზე არ ამოვიდესო, ვიდრე ფსალმუნი არ იქნას წაკითხული. გესმით, აი რამხელა მნიშვნელობას ანიჭებს. თქვენ თუ დააკვირდებით წირვა-ლოცვის დროს, უმეტესობა არის ფსალმუნებიდან. არა მარტო იქ, რაც გარეთ იკითხება, მე დავით მეკითხულობს, თვითონ მღვდელმსახურსაც იმაში კონდაქში, რომ ლოცვები აქვს, იქაც ძალიან ბევრი არის ფსალმუნიდან სიტყვები, საიდუმლო ლოცვებს, რასაც ვედავთ, იქაც ბევრია ფსალმუნიდან. ასე რომ ფსალმუნს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი სიღრმე აქვს. ძალიან დიდი სიღრმე აქვს. აი გაოცდები ადამიანი მართლაც გულისყურით რო წაიკითხო ეს ფსალმუნი. მაგრამ არის ისეთი შემთხვევა, რომ ზოგს მაგალითად ფსალმუნის კითხვა უფრო უადვილდება, უყვარს. ზოგს უფრო დაუძდომლების კითხვა უყვარს, ზოგს პარაკლისის დაუშვათ, ზოგს ასე, ზოგს აი ტაძარში რო შევადა ხატების ქვემოთო ტროპრებია დაწერილი, ზოგს ამის კითხვა უყვარს. აი ვისაც რა უყვარს და რა უფრო მეტად გამოსდის, უნდა აკეთოს ის. მე მაგალითად აი ფსალმუნების კითხვა ძალიან მიყვარს, ესე იგი, და აი ძალიან დიდი სიღრმე აქვს ფსალმუნებში. მეორე კიდე არსებობს განმარტებითი ლექსიკონები ფსალმუნთა სიტყვების, სპეციალურად აი ფსალმუნებისთვის განმარტებითი ლექსიკონი არსებობს ასეთი. ხო, მე თუ მოვიძიე, დავდებ ჩვენს გვერდზე, აი მარიამ სვეტყვირო დავდოს და შეიძლება რომ ვიღაცამ გადაიწეროს და იხემძღანოს, გამოიყენოს. სხვადასხვა მე ადრე ხვდებოდი ხოლმე, ბევრი იყო ასეთი განმარტებითი ლექსიკონები ხოლმე. ხო, და კარგია, რომ გულისყურით იკითხოს. ახლა შეიძლება ასე ერთი გადაკითხვით რო ჩქარობს ადამიანი და გაქცევაზეა, ვერ მოასწროს ის აღქმა ყველაფერი, მაგრამ შეიძლება სულაც ისე დაждდეს, ჩამოსდეს და უბრალოდ წაიკითხოს, აი როგორც შინაარს ჩაუღრმავდეს. ლოცვაც ხო ეს არის, აი ლოცვა ხო არ არის, რომ ლოცვები წაიკითხო. ლოცვა ის არის, რომ შენ ხდებოდე, რას ეუბნები ღმერთს, რას ლოცულობ. როგორი მანუგეშებელია მე ეს სიტყვები, როცა ადამიანი მართლაც ლოცულობს და არ ეჩქარება. ჯობია ცოტა წაიკითხო. ცოტა, უბრალოდ ახლა წაიკითხოთ ისეთი ნათქვამი, ცოტა ილოცო, მაგრამ ილოცო, ვიდრე ბევრი წაიკითხო. გასმით, უბრალოდ ეს ლოცვების სიმრავლე, ხაი დიდი მარხვა იწყება, ლოცვების სიმრავლე ჩვენ გვეხმარება, რომ ლოცვაში ვიყოთ. ახლა რა გარანტია გვაქვს, რომ ცოტას რო წაიკითხო, იმას გულისყურით წაიკითხო? ზოგი ამბობს ხოლმე, რა ჯობიაო ეს დილის ლოცვაო, მოკლე თქვა, მაგრამ გულით თქვაო, თუ ბევრი წავიკითხო და ისეო. ორივე ჯობია, რომ ბევრი ილოცოს და გულით ილოცოს. ხო, და ეს თავის მოტყვება, ცოტას რო თავიდან რო გონია, რომ აი რადგან ბევრი არ ამან უყურებს როგორც ვალდებულებას ამ ბევრს, და ჯობია ცოტა თქვა, მაგრამ აი გულით თქვაო. და მერე ცოტა ხანში ესეც გაუბრალოდება და კიდევ უფრო ცოტა მოუნდება და კიდევ უფრო ცოტა და ბოლოს აღარაფერი აღარ დარჩება. ამიტომ ეს ლოცვაც ესე იგი თავგანწირვასთან არის შეერთებული, როგორც ღირს იოანე ვალამელი ამბობს. ლოცვა არის თავგანწირვა, ღვაწლთან არის შეერთებული, ესე იგი წამებასთან არის შეერთებული. წვალობ, მაგრამ ბოლო ჯამში ადამიანს გამოუვა, თუ ის გულმოდგინე იქნება და არ გაჩერდება. ხო, აი მე ამ ადამიანს ურჩევ, რომ ილოცოს, მაინც ილოცოს. ოღონდ რაც უფრო მეტად დაკვირვებით ილოცებს, უფრო მეტ რამეს გაიგებს.